ვაზა გაშველის განსაკუთრებული სისასტიკი ჩადენილი მკვლელობისთვის სასამართლომ დამნაშავედ პოლიციის ყოფილი თანამშრომელი ცნო. მოსამართლემ გია სოსანაშვილს 20 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა, რა ძირითადი მტკიცებულებები და სამხილები დაედო სოსანაშვილის მიმართ გამამტყუნებელ განაჩენს. ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟი. Ასერუნდა მიესაჯათ მაგის ვიჩი მიტკივილი რაც არის ჩემ გულში. ციალა შანავა გია სოსანაშვილის მიმართ გამოტანილი 20 წლიანი პატიმრობის განაჩენით კმაყოფილია. იური ვაზაგაშვილის განსაკუთრებული სისასტიკით დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილ მკვლელობაში მოსამართლემ დამნაშავედ პოლიციის ყოფილი თანამშრომელი ცნო. მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის ამ ადამიანის მიმართ და პროკურორების მიმართაც ძალიან კარგად იმუშავა ლაშაც ქვიტარია. და მაყოფილი ვარ. შენ მკვლელო, ჯოჯოხეთში ამოქმდება სულიერ, შენთვის ცოტა, შენ გარემო. განაჩენს ხმაურის გარეშე არ ჩაულია. გია სოსანაშვილსა და იური ვაზაგაშვილის დაას მანენა ვაზაგაშვილს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა. მანამდე მოსამართლემ განმარტება გააკეთა თუ რატომ არ მიუსაჯა სოსანაშვილს სამუდამო პატიმრობა. ელენე გოგუაძის განცხადებით სოსანაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასევე ტერიტორიული მთლიანობისათვის ცხინვალის და აფხაზეთის ომებში მსჯავრდებულის მონაწილეობა გაითვალისწინა. მოწმეებმა, ექსპერტებმა, არაერთმა ექსპერტიზის დასმა, ასევე სხვა წერილობით მამტკიცებულებებმა საბოლოო ჯამში შექმნა იმ მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომელმაც სასამართლო დააზრუნა გიორგი სოსანაშვილის ბრალეულობაში. განაჩენით უკმაყოფილოა დაცვის მხარე. სოსანაშვილის ადვოკატი გადაწყვეტილებას დასაბუთებული ნაწილის ჩაბარების შემდეგ სააპელაციო სასამართლოში ერთი თვის ვადაში გაასაჩივრებს. განაჩენს სამართლიანს უწოდებს ბრალდების მხარე. თუმცა საქმის პროკურორი არ გამორიცხავს, რომ დამძიმების კუთხით გადაწყვეტილება მათაც გაასაჩივრონ. სასამართლომ სრულად გაიზიარა სახელმწიფო ბრალდების მიერ წარდგენილი მტკიცებულებები. სასამართლო ასევე სრულად დაეთანხმა სახელმწიფო ბრალდების სამართლებრივ შეფასებას და გიორგი სოსანაშვილი დამნაშავეცნო ხუთივე მუხლით, რაც მას ბრალად ჰქონდა შერაცხული გამოძიების ეტაპზე. ჩემი დასკვნა ყოფილი არის უდანაშაულო. დღევანდელ პირობებში ნამდვილად სასამართლო მოექცეს ეგავლენის ქვეშ, ნამდვილად ვერ აღიარებს და არ აღიარებს არ ჩადენელს და მით უმეტეს ვერანაირ პირს ვერ დაასახელებს. ფინან გამომდინარე რომ არანაირი ურთიერთობა მას მათთან არ ქონია. არ გამიგვიშო. აბა ვიწვიდეს შვილები, მომიკლეს ხმალი. არასამთავრობო ორგანიზაცია გადაარჩინეს სიცოცხლის დამფუძნებელი იური ვაზაგაშვილი 2015 წლის 20 იანვარს კასპის რაიონის სოფელ ყარაფილაში საკუთარი შვილის ზურაბ ვაზაგაშვილის საფლავზე დამონტაჟებული ასაფეთქებელი მოწყობილობის აფეთქება მიმსხვერპლა. სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილზე ხელყუმბარის ფალიაზე დნმ აღმოაჩინეს, რომელიც წალკის რაიონის სოფელ ავრალოს პოლიციის მოქმედი თანამშრომლის გია სოსანაშვილის გენეტიკურ ნიმუშს დაემთხვა. სწორედ ამ მტკიცებულების საფუძველზე მოხდა მკვლელობიდან ორ კვირაში სოსანაშვილის დაკავება. აუხსნელი დარჩა თუ რატომ დაინტერესდა თუ არანაირი სახის ურთიერთობა მას არ ჰქონდა ბატონიურთან, რატომ ინტერესდება ეს ადამიანი მკვლელობამდე რამოდენიმე დღით ადრე ამ პირო იური ვაზაგაშვილის პიროვნებით. გამოძიებამ დაადგინა, რომ აფეთქებამდე რამდენიმე დღით ადრე სოსანაშვილი პოლიციის ბაზაში იური და ზურაბ ვაზაგაშვილის შესახებ ინფორმაციებს ეძებდა. ვაზაგაშვილის საფლავზე სოსანაშვილის კვალი ნიადაგის ექსპერტიზამაც დაადასტურა. სოსანაშვილის ფეხსაცმელზე აღმოჩენილი მიწის ნიმუში ვაზაგაშვილის საფლავის ნიადაგის შემადგენლობის იდენტური აღმოჩნდა. მე ვფიქრობ, რომ გაიხსნება ეს საქმე, რომ შემკვეთები იქნებიან კორტებში მონაწილე, ზურიკოს მკვლელობაში მონაწილე მკვლელები. გამოძიებამ ყარაფილას ანძიდან სატელეფონო ზარების დეტალური ამონაწერი ამოიღო, სადაც სოსანაშვილის მიერ ირაკლი ფირცხალავასთან განხორციელებული ზარიც ფიქსირდება. ხელყუმბარის ფალიაზე მეორე დნმ-იც არის აღმოჩენილი, რომელიც იდენტიფიცირებული არ არის. გამოძიება ორგანიზატორების და შემკვეთების გამოვლენის მიზნით გრძელდება. ვაპროტესტ და ვითხოვთ ერთ რამეს სამართალს. შვილის მკვლელობაში ბრალდებულები პროკურატურამ მხოლოდ იური ვაზაგაშვილის გარდაცვალების შემდეგ დააკავა. ვაზაგაშვილი 2006 წლის 26 მაისის კორტების სპეცოპერაციის ორგანიზატორების და მონაწილეების კრიმინალური პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსნების დასჯას 9 წელი ითხოვდა.